მოგესალმებით. მე ვარ სალომე და დღეს ვისაუბრებთ ფინას სარესტორნო მოდულში გლოვოს, ვოლტის და ბოლტის მიტანის სერვისების ინტეგრაციაზე. აღნიშნული სერვისი კვების ობიექტებს უმარტივებს ყოველდღიურ პროცესებს და პასუხობს თანამედროვე ტექნოლოგიურ გამოწვევებს. დელივერის ინტეგრაცია ფინას პროგრამასთან გვაძლევს მრავალ უპირატესობას. კერძოდ, შესაძლებელია გავაწყოთ მენიუ ფინას მართვის მოდულში ისეთი დეტალებით, როგორიცაა დასახელება, ფოტოები, ფასები, დანამატები და კომენტარები. მენიუში ცვლილებების შეტანა და ატვირთვა შესაძლებელია მარტივად. ფინას მხარდაჭერის გუნდი გეხმარებათ და გასწავლით, თუ როგორ უნდა მომზადდეს მენიუ და აირტვირთოს ერთი ღილაკის დაჭერით Glovo, Wolt და Bolt-ის პლატფორმებზე. მნიშვნელოვანია ისიც, რომ Glovo, Wolt, Bolt-იდან შემოსული შეკვეთები ავტომატურად ისახება ფინას მოლარის POS მოდულში. ასევე, შეკვეთების დადასტურების შემთხვევაში შემოსული შეკვეთის დეტალები ავტომატურად იბეჭდება მზარეულის პრინტერზე ან აისახება მზარეულის მონიტორზე. აღნიშნული სერვისი ზოგავს დროს და ახდენს შეცდომების დაშვების პრევენციას. მადლობა ყურადღებისთვის. ხოლო თუ გსურთ ფინას პროგრამის შესახებ მეტი დეტალური ინფორმაციის მიღება, გამოიწერეთ ჩვენი Facebook და Instagram გვერდები.